ამ 11 წლის ფანტასტიკურ ბიჭუნას თუ დაინახავდით, ვიცი რომ თქვენი გულიდან არ ამოვიდო და ის სამუდამოდ დაიკავებდა იქ თავის ადგილს. ვაჩე ღვინიაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი, მომღერალი და საოცრად მომხიბლავი. ფეხბურთელი, მხატვარი, პოეტი. Да ра, კიდევ თავად მოგყვება ამას. ვაჩე, გამარჯობა. მოგესალმებით და მესალმები თავს რუსთავის მაყურებელს. შეხედეთ როგორი გულთამყრობელი არის ეს ბიჭი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხარ სტუმრად დღეს. მადლობა პირიქით. ჩვენ გვინდა შენს ნიჭიერებაზე ვისაუბროთ, გაგიცნოთ უფრო ახლოს, იმიტომ რომ ასე მგონია, რომ შენი სიმღერისაც მოსმენილი აქვს, რაღაცა ერთგვარად ვარაუდებს წინასწარ პროგნოზებს გააკეთებ და შენ მომავალთან დაკავშირებით, მაგრამ მაინტერესებს შენ თვითონ როგორ უყურებ შენს ცხოვრებას, რა გინდა რომ აკეთო? აი თამამ როგორც მოგიყვა, ესე იგი რითი ხარ გატაცებული სიმღერა უკვე გავიგეთ? ხო, სიმღერა, ფეხბურთი, ხატვა, ძერწვა, ცეკვა, ახლა აი ამ ბოლო დროს ლექსების წერაც დავიწყე. და ხო, 11 წელი. და ხო, 11 წელს და ადრე 8-9 წლის ასაკში მინდოდა ჟურნალისტობა, მაგრამ მე გადავიფიქრე, იმიტომ რომ სხვა რაღაცებიც გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში და იმან გადაწონა. იმან ანუ უფრო ხელოვნების მიმართულებით წავიდა შენი სურვილები. მაინტერესებს სახლში ვისთან ერთად ცხოვრობ? სახლში ცხოვრობ დედა, მამა, მე და ბებო. ხო, აი ფიქრობდი ამდენამეზე ნეტა ვინ ატარებს ბავშვს თქო? ბებო ატარებს ესე იგი. არა, დედა და მამა. ნახან თანამშრომლები როც არ ძალიან. ხო. და იცი რა მაინტერესებს? აი 11 წლის ბიჭი ხარ და ამდენი რაღაცა გაინტერესებს რომ გამოცადო. ეს სულ ყველაფერი თვითონ გინდება, აი ფეხბურთზე მოსინჯვა, ზერწვის მოსინჯვა, ხატვის თუ ეს როგორ მოიყარა? მაგალითად ფეხბურთზე 1 წლის წინ შევედი და ძალიან მომეწონა და თამაშიც ჩემთვის სასიამოვნო იყო და ეხლაც ვთამაშობ. სიმღერა ბავშვობიდან მღეროდი, ოღონდ ესე ჩემთვის სახლში არც მასწავლებელთან არ მივლია, ჩემი მამა და შვილები დადიოდნენ და ფანდურზე და ამაზე მასწავლებდნენ ხოლმე ხალხურ სიმღერებს და ერთი წლის წინ შევედი მართვეში. დიახ. ხო და ეხლა რა პროექტმა შემიშალა ხელი, თორე შეგიშალა ხელი? არა და ჩვენ გაგიცანით. აი ხო, მაგრამ ანუ მართვეში ეხა პროექტი რო არა ვიმედი, მაგრამ ეხლა პროექტი რომ არის, ჩემთვის უფრო კაია და ყოველთვის ვამბობ რომ ეს პროექტი ჩემი ცხოვრების დასაწყისია და ჯერ ყველაფერი ახლა დაიწყო ჩემ ცხოვრებაში. საინტერესო. 11 წლის ასაკში მიხვდა რა უნდა რომ აკეთოს რა, მაგრამ ხო, ხოლმე ლექსი წაგვიკითხოს თავისი. დიახ, და ლექსის წერა ეხლა ერთი კვირის წინ ვიყავი სოფელში და იქ მომაბილდა რაღაც ლექსები მინდოდა და დამეწერა. არა, ჯერ თბილისში შემეშა. ხო და მე სულხას გიშლია როგორ თქო, მე დავწერე, მე სოფელშიც მომაბონდა ერთი ლექსის მუზა, მე კიდე მომაბონდა, მე კიდე მომაბონდა. მუზა რა იყო? აი მუზა. რა ვიცი, სხვადასხვა მუზა, აი თემ რაღაცა თემაზე რო დავიწყებ საუბარს, იმ თემიდან გამომდინარე მე ხანდახან მუზა მომდის ხოლმე. ეღონდ გააჩნია სადორ. აა, აბა ეხლა ერთი ლექსი რომელი? შენ სიმღერების წერასაც დაიწყებ, გული მიგცნობს, ა? ამ სიმღერებს მელოდიაც უნდა, ხო? წე ეხლა სიმღერებს, ოღონდ ჯერ ესე ფართო მასშტაბით არ გამეხსენებია. აი, მე შენ მიყვარხარ, ვაჩე. იცი, აი შენ მიყვარდი, თავი შემაყარა სამ წუთში. აბა წაგვიკითხე ერთი შენ. აა, სანამ ლექსს წავიკითხავ, მინდა რაღაც შესავალი გავუკეთო ამ ლექსს და საერთოდ ამას რომ არავინ არ მინდა იფიქროს, რომ მე ვარ პოეტი. მე ვარ ახლა მოყვარული ამ საქმეების სიმღერის, ანუ ყველაფრის. ხო. და ახლო მომავალში მინდა ეს ყველაფერი ერთად შევითავსო და ვიყო შემოქმედი ადამიანი, რომელიც ხან ლექს დაწერს, ხან დახატავს და ხან მე თავის ფერებს ხან სიმღერაში მისცემს და ხან რაც უნდა იმას. ახლა წაიკითხა ლექსი. სისმეთ. სახელად მე მეფესა. მე მეფესა, მქონდა ოქრო, ყავდა ხალხი. ყველა ჩუმად მეყურებდა, როგორც ღმერთი ქართლის. მე ვიყავი სხვისი ბედი, თავ მეგონა ერის ღმერთი. თავად ვინ ვარ, ეს კითხვა მაქ. მე ცხომ ქნილება ვარ ღმერთის. მე რა და მაქ ეს საუნჯე. მე ცხომ კაცი სხვისნაირი. მე ცხომ მათი მსგავსი ვარ და მე ცხომ ქართველი ვარ, განა და კითხვა მაქ მე ვინა ვარ. განა 60 ღია მაქ.
როცა არ უნდა სიდიადე, მაგრამ მე მეფესა. მით უფრო ვარ სულ დამჭკნარი, რაც უფრო ვარ მედიადი, მეც ხომ ხედან ერთი ტოტი, ხალხიდან კი ერთი ვინმე, მაგრამ მე რომ უძლური ვარ, ეს მაწუხებს მხოლოდ გულში. სჯობს საუნჯე სხვისი იყოს, ვიდრე ჩემი, ვით ცოდვილის და ამიტომ მე ბერობა ავირჩიე გზადა წინა. მონასტერი ღია არის შემთვის ნეტა, ეხ უფალო, ნუ გაითვლი ცოდვებს შემსა, ეს ოცნება ამიხდინე წავალ ბერად, მინდა მე შენ გემსახურო, დავინანო ჩემი ცუდი. დავარიგო სხვისთვის პური, დავიცხოვრო მხოლოდ შენთვის და მილოცე გზა, ეს მეთქვის. მოიმე დედა, დედა. აი ამის და ამ ლექსის დაწერის მუზა რატო გაგიჩნდა? ამის თქმაც მინდოდა და ეხა ვიტყვი. მოკლედ მე და ჩემი ნათესავი დიდი, საუბრობდით რაღაც თემაზე, რომ ანუ ამ თემას შეეხებოდა ესეთ თემას და მეც მომაფიქრდა რაღაცა ტვინში, რომ მეფეს ქონდა ანუ ბევრი ცოდვა ჩადენილი, უკვე ბერდებოდა და კვდებოდა და გადაწყვიტა, რომ უკვე ღმერთისთვის ეცხოვრა და მოენანიებია ყველა თავისი ეს ცოდვა და ყველა ცუდი, რაც გააკეთებინა და ღმერთს თხოვდა, რომ ბერად მიმიღონო და წავიდა მონასტერში. ის ხა დაგჩედია რომ შეიძლება შეიძლება ძალიან მინდა რომ მე ვიგე საუბრო ისეთი ჭკვიანი, ისეთი გონიერი და საყვარელი ხომ არ ვიცი შენ ვისე საუბრები ხოლმე, მაგრამ ფაქტია რომ არაჩვეულებრივი ადამიანები ყავს გარემოცვაში, იმიტომ რომ ესეც გეგონენას ახდენენ შენზე. თავდაბალი ხარ თანა ძალიან მნიშვნელოვანია, მიუხედავთ იმისა რომ ესეთი ნიჭის მატარებელი ხარ და ერთი კითხვა მაქვს ამ ლექსის დროს ან სიმღერის დროს, რაზე ფიქრობ? ესეთი რაღაცა სხვა ადამიანი, დიდი ადამიანი რო ხდები ხოლმე ცეკვას სიმღერის დროს და ლექსის? ანუ როცა მღერი და როცა მკითხულობ, ამ დროს ვფიქრობ სმენელის რეაქციაზე, თუ რა რეაქცია იქნება. ეხლა თუ კარგი რეაქცია არ მოყვა, ესე იგი ლექსიც არ არის კარგი. გასაგები. ეხლა როგორ ფიქრობ, კარგი რეაქცია მოყვა ამ ლექსზე რო წაიკითხე? ნორმალური. ნორმალური. მე მინდა რომ აი მაგ თავში გაკოცო, ეხლა იმწუწ შეიძლება? აი მე აი ამ თავში რომ მაშინ ძალიან ბევრი ჭკვიანური რაღაცა გაჩნდება, რაც გაიძებები მით უფრო.